ეზე გადავიდო და გეტყვით რომ ძალიან მოკლედ შევეცდები, მოკლედ ლაკონურად გურული სისხარტით ჩავიდე ბოლოში და ბევრი არ დაგაყოვნოთ. Მოგესალმებით, მე გახლავართ მაია გოგოტიშვილი, ოზურგეთის ნომერ მე-4 საჯარო სკოლის კომპიუტერული ტექნოლოგიების მასწავლებელი და დღეს წარმოგიდგენ ჩემს ერთ-ერთ კომპლექსურ დავალებას, რომელიც მე-6 კლასში განვახორციელდა და საათების რაოდენობა იყო 4, სამიზნეცნება იყო ალგორითმი, პროგრამული კოდი, პროგრამული ენა, ხოლო ქვესკნება კი იყო ექსტენშენ გაფართოების საშენება და ფენის გამოყენებით გეომეტრიული ფიგურების დახაზვა. Complexuri დავალების დასახელება ed extension და გეომეტრიული ფიგურები და paralel იყო გავლებული word-ის და shape-ის გეომეტრიულ ფიგურებთან. Საკმაოდ საკითხები იყო თუ რა იყო extension-ი, რა ტიპის extension-ები ქონდა განაგონი, გამოგვეყენ განაგონი ქონდა თუ არა pen extension-ი და ასე შემდეგ. Მანამდე ჩვენ სანამ უშუალოდ pen extension-ის ახსნაზე გადავიდოთ, თეთ ქონდა გავლილი extension-ების სხვადასხვა ვარიანტები, სენსორები, translate-ი და ასე შემდეგ და გავიხსენეთ ეს extension შენები. Კომპლექსური დავალების პირობა იყო ed extension ფენის გამოყენებით, კოდების შერჩევა, ფანქრების ზომის, ფერის შერჩევა, მოძრაობის ბლოკების გამოყენება და ოპტიმალური არგოლითვის შერჩევის საფუძველზე ფანქარს უნდა დაეხატა წრე, წრეწირი სამკუთხედი და სხვადასხვა ტიპის გეომეტრიული ფიგურები. თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა ჩემს ერთ-ერთ slides, სადაც მე მაქვს აღებული scratch-ის ოპერატორებიდან და შედარების ბლოკში მაქვს ჩასმული ni extension-ი და word-ის shape-ის ფიგურები და ერთმანეთთან გატოლებული ფაქტურად pen extension-ის საშუალებით ჩვენ შევეცადეთ რომ იგივე გეომეტრიული ფიგურები გაგვეკეთებინა scratch-ში როგორც არის word-ში ჩაშენებული. Da, am კომპლექსურ დავალების საშუალებით მოსწავლეს ჰქონდა შესაძლებლობა რომ მარტივად ეს ოპტიმალურად მოეძებნა ალგორითმი და ფანქარს დაეხატა სხვადასხვა გეომეტრიული ფიგურები. პირველი ნაბიჯი იყო ის რომ word-ში გავიხსენეთ word-ის პლატფორმა და იქ ჩავსვით სხვადასხვა ტიპის ფიგურები, გავიხსენეთ გრუპირება, კოპირება, ზომების შეცვლა, დაპატარება ფიგურები, სხვადასხვა კომპოზიციების აწყობა. Შემდეგ აი ეს არის სურათი, სადაც უშუალოდ ის ერთიდან ფიგურების ჩასმა და ხედავთ ეკრანზე ორი ტიპის 3D-ში და ჩაულებრივი ნახაზით გამოტანილი ეს ფიგურები დაწყობილი გოგონას სიტუაცია word-ში და უშუალოდ კონკრეტულად თუ როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი, როგორ უნდა წარემართა მოსწავლეს პროცესი და ფიგურების საშუალებით მოსწავლეებმა მოახერხეს სხვადასხვა ფიგურები, სხვადასხვა კომპოზიციების შექმნა. თქვენ ეკრანზე ხედავთ რომ შემოვიტანეთ თქვათ ეს რა ქვია წრე, სამკუთხედი, ნუ გაუკეთდა გრუპირება, ასევე შესაძლებელია რომ ამ ფიგურის აწყობილი ნებისმიერი ტიპის ფიგურის დაკოპირება, დაპატარავება, ზომის შეცვლა და ასე შემდეგ და ამის შემდეგ მოსწავლეს უკვე ვაჩვენე თუ იგივე სიტუაცია, იგივე გოგონას კომპოზიცია როგორ შეიძლება და გაგვეკეთებინა scratch-ი pen extension-ის საშუალებით, აი უკვე scratch-ი ის ვარიანტი, სადაც ფანქარი უშუალოდ ხაზავს ამ გეომეტრიულ ამ კომპოზიციას წრეს და სამკუთხედს. Da, აქ უკვე წამოვიდა შემდეგი კითხვები, საკვანძო კითხვები, რომ სად უფრო მარტივი თქვენი ისაც როგორ წარმოგიდგენიათ, სად უფრო მარტივი იქნებოდა აი ამ სიტუაციის გაკეთება word-ში თუ scratch-ში და მინდოდა რომ დაფიქრებულიყვნენ ამაზე, სანამ მე უშუალოდ ახსნაზე გადავიდოდი. ეს უკვე არის გავახსენეი ბავშვებს pen extension-ის შემოტანა, საიდან შეიძლება და შესაბამისი ბზანებები, შესაბამისი ლოგოებით და აქ არის უკვე გაწერილი pen extension-ის ყველა ის ბლოკი, რა ბლოკიც არის ჩაშენებული თვითონ ამ გაფართოება კალამში.
Da, მოსწავლეებს ვაჩვენე უშუალოდ თუ როგორ შეიძლებოდა და აუხსენი თითოეული ბლოკის მნიშვნელობა ფენექსში, როგორ შეიძლებოდა ფენექსში ჩაშენება და მისი ბლოკების გამოყენება, თითო ბლოკის დანიშნულება და მარტივად ვაჩვენე თუ როგორ ქონდა ფანქარს საშუალება და ეხაზა სხვადასხვა გეომეტრიული ფიგურა. Da, მივაცი შუალედური დავალება, სადაც უკვე მოსწავლეებს უნდა დაეხაზათ წრფე და ამისთვის მივაცი 4 წუთი, უნდა მოეფიქრებინათ ალგორითმი ისე, რომ ფანქარს დაეხაზა წრფე და მივეცი ესეთი დანართის სახით, ესეთი ტიპის, ესე რა ქვია, გაწერილი უკვე პირობა დავალების, რომ შეეჩიათ ზომა, ფერი, ფანქარის ესა მოეძებნათ კოორდინატები და გამოეყენებინათ სხვა ტიპის ბლოკები, რომლებიც უკვე ნასწავლი ქონდათ. მოსწავლეებმა გაიცნენ დავალების პირველს, გადაიტანეს საჭირო ბლოკები და ესა ძალიან მარტივად და კარგად შეასრულეს ეს დავალება. აი ეს არის ის დავალებების სამიდოვრობა, სადაც ფენდაუ, ფენკოლორ, ფენსაიზ და ასე შემდეგ კოორდინატების შერჩევა უშუალოდ. ხოლო შემდეგ მივეცი მეორე შუალედური დავალება. აქ უკვე გავამარტივე ციტაცია და ვთხოვე, რომ უკვე შეესრულებინათ ბლოკების სახით, გაეწერათ ალგორითმი ისე, რომ ფანქარს დაეხადა წრე და წრე ამისთვის მივეცი 4 წუთი და აქაც კონდა დავალების პირობა თანმიმდევრობით, რომ ამ პირობის გაყოლის შემთხვევაში მოსწავლეები მარტივად შეძლებდნენ ამ დავალების შესრულებასაც. Da, ეს არის უკვე ეს თანმიმდევრობა ბლოკები გაწერილი როგორც ტექსტურად, ასევე ბლოკების სახით წარმოდგენილი. Ну, პირველი ტექსტის სახით ხაზავს ლურჯ წრეს, მეორე უკვე ცოტა ფიგურის ფორმა აქვს, თითქოს მზეს გავს, ოღონდ ფერი არის ლურჯი. Da, ამის შემდეგ უკვე წავიდა დიალოგი და ეს ამ რომ სად უფრო იყო მარტივი ამ გეომეტრიული ფიგურების დახაზვა სკრეჩი თუ ვორდში და შევთანხმდით ერთხმად იმაზე, რომ ვორდში უკვე ფაქტიურად ჩაშენებულია ეს ფიგურები და ძალიან მარტივია ფურცელზე გადმოტანა, ხოლო სკრეჩი გაცილებით უფრო მეტ შრომას მოითხოვს და გაცილებით მეტი სააზროვნოა, უნდა მოიფიქროს მოსწავლემ ისეთი ალგორითმი, რომ მოკლე ნაბიჯებით რა შეიძლება მარტივად შეასრულოს დავალება და ამოცანა გადაჭრას. Da, მეოთხე ნაბიჯი უკვე იყო ის, რომ მოეფიქრებინათ ალგორითმი ისე, რომ და გაეწერათ კოდები ფანქარს დაეხატა სხვადასხვა ტიპის ფიგურები, რაც მათ უნდა დასურვილისამებრ. Ну, ეს იქნებოდა წრე, სამკუთხედი ვარსკვლავი, ხუთკუთხედი, რვაკუთხედი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გაზიარებული პროექტი, გაზიარებული პროექტი ინტერნეტით და გაზიარებული პროექტი ჩემთვის მეილზე გადმოეგზავნათ, რის შემდეგაც მოხდებოდა მათ მიერ მათი ნამუშევრების პრეზენტირება და ჩემს მიერ მათი ნამუშევრების შეფასება. აი აქ არის უკვე კოდები, ვიზუალურად წარმოდგენილი კოდები სხვადასხვა ფიგურების, ამ კოდების თანმიმდევრობითი ხატება, შესაბამისი ფიგურები ხედავთ ალბათ. Da, ეხა კი გაჩვენებთ ვიდეოს სახით, ანუ როდესაც ფანქარი ხატავს ამ გეომეტრიულ ფიგურებს. Together through the sky, together through the sky, together through the sky, we can do it.
კარგით, ეს კი არის მოსავლთა ნამუშევრები გაზიარებული ლინკების სახით, მე არ შეუდგები ამ ნამუშევრების საერთოდ განხილვას, უბრალოდ დაინტერესებულ შეუძლია თავისუფლად ნახოს და მოსავლთა ნამუშევრებს გაეცნოს. ხო, ეს იყო დაახლოებით ჩემს მიერ შეფასების რუბრიკა, თუ რა სიტუაციაში რამდენი ქულა და მთლიანობაში როგორ შევაფასებდი. Ხოლო ჩემი რეფლექსია, ნუ ფაქტურად ეკომოქსური დავალება ზუსტად გეგმის მიხედვით წარიმართა და ვიმუშავეთ Word-ში, გავხსენეთ Word-ის ფიგურები და მისი ყველა ბრძანება თითქმის, შემდეგ იგივე სიტუაცია გავაკეთეთ Scratch-ში და დავალებები გადმოაგზავნეს ბავშვებმა მეილებზე, ძალიან გაუმარტივდათ ვიდეოებით და თემი დახმარებით და საინტერესო იყო ეს ყველაფერი. Ხოლო ჩემი დანიშნულება როგორც მოსწავლებლის მხოლოდ ტექნიკური ხასიათის იყო და მე შევეცადე რომ რაც კი შემეძლო ბავშვებისთვის მარტივად ვიდეო ფაილებით ისე ვიზუალური ახსნითაც მეჩვენებინა პროექტორის საშუალებით და ბავშვებმა თავენ დავალებებს მარტივად აუღეს ალღო და კარგად გაართვეს თავი და შექმნეს სხვადასხვა ფიგურები და საინტერესო იყო მთლიანობაში მთლიანი კომპლექსური დავალება და მინდა გითხრათ რომ ფაქტიურად ჩვენ გამოვიყენეთ თავიდან ბოლომდე ფანქრის ყველა რესურსი ამოვწურეთ თუ კი რაიმე შეიძლება Scratch-ის ფანქარს გაეკეთებინა და უკვე ეხა მინდა წარმოგიდგინონ უშუალოდ ფანქარი როგორ ხატავს Scratch-ში კოდების საშუალებით და წარმოგიდგინეთ ჩემს მიერ შესრულებულ ეს ნამუშევარს კოდებით გაწერილ კომპოზიციას Scratch-ის ვიყენებთ როგორც Paint-ის პროგრამას, მაგრამ განსხვავება ის არის რომ Scratch-სა და Paint-ს შორის რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ამუშევრები გავაცოცხლოთ, სული ჩავბეროთ, სიტყვა ვთქმევინოთ, ვამღეროთ, ამოძრავოთ და ასე შემდეგ და აი ერთ-ერთი ნამუშევარი ესე ჩემს მიერ შესრულებული ნამუშევარი, სადაც Scratch-ში ჩვეულებრივად ჩემი შემქმნელი ფიგურები კრიმაჭულს გიმღერებენ და რა ვიცი. ისერში რომ ამოგშტობა სული. რაფერ გინდა არ გუშვა მაღლა. იყივლებს და წამოყობა გულიც, მიფრინავს და არც კაც ტიებს დაბლა. ამ მუშო ბეიანცებს ცაზე, ნუ იტყვი და წამწამს უთლის ვარსკვლავს. ჭიკჭიკი თუ შხურტულია ამფერ. უინენა გააშოლებს მკტარსაც. ლაპარიკი თავს ჩაქინდრავს ყორხში. იმფერ ყივლის დაათენებს ენა გურიების სანაშენე ჯიში.
Ეხლა კი მინდა გაჩვენოთ ფოტო გალერია, სადაც მოსწავლეები მუშაობის პროცესში არიან ლაბორატორიაში, ესა რა ქვია, კომპლექსური დავალების შესრულების დროს, აი ეს არის სხვადასხვა ტიპის სურათები და აქვე მაქვს OBS Studio-თ ჩაწერილი სასწავლო ვიდეოები, სადაც მოსწავლეებმა ჩაწერეს OBS Studio-თ თავისი ნამუშევრები და ნულიდან იწყებენ, რომ სხვა შეიძლება გამოიყენოს. Ai ერთ-ერთი ვარიანტის გაჩვენებთ უბრალოდ თავს და ბოლოს, ანუ იწყებს ნულიდან. Იწყებს კოდების წერას, მე გადავალ ნელ-ნელა და ბოლო შედეგზე გაჩვენებ, დიდხანს თავს არ შეგაწყენთ, აი ეს ერთი ვარიანტი, კიდე არის მეორე ვარიანტი, ამაზეც აღარ შევჩერდები, აქაც იგივე სიტუაცია. ეს არის ვარიანტი, სადაც უკვე ყველაფერი ხარი ხაზავს, ესეც მოსწავლეების ნამუშევრებია. ერთ-ერთი მოსწავლის, კი ბატონო, ესეც მოსწავლის ნამუშევარია, ერთ-ერთის და მადლობთ. Დიდი მადლობა, სულ ეს იყო ჩემი პრეზენტაცია. ფაქტიურად ფანქრას არ დაუტოვეთ, ბრძანება ჩვენო არ გამოგვეყენებინათ. დიდი მადლობა. ირიქით, უღრმესი მადლობა, მაია მასწავლებელო, გაოცებული დავრჩი თქვენი პრეზენტაცია.